მოგესალმებით, მე ვარ ანა და დღეს ამ ვიდეოში განახებთ როგორ უნდა გავიკეთოთ Smokey Eye. თუ გაინტერესებთ ასეთი სახის ვიდეოები, გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო და დავიწყოთ ახლა წასვლა მაკიაჟის. პირველ რიგში მე თვალზე წავისვამ ტონალურს. ოდნავ გადავინაწილებ რომ ბაზა მივცე ეხლა უკვე გადავისვამ ამ ტონალურზე თეთრი ფერის ან ღია ფერის თვალის ჩრდილს რომ დავაფიქსირო უბრალოდ რომ ნაკეთებში არ ჩაჯდეს. ეხლა ვიღებ ღია ფერის ყავისფერს რომელსაც გადავინაწილებ აი ამ ნაკეთში რომელიც იქნება ფაქტობრივად გადამსვლელი ფერი. ანუ ინგლისურად transaction color ეგრე transition. მე სანდრო ვარ. აი სანდრო ლონდონში რომ სწავლობდი. და მაქსიმალურად ეცადეთ რომ გაწიოთ და შემდეგ შემოვამრგვალოთ, ანუ გაწიოთ რომ ისეთ თვალის ფორმა დაგრძელებული და შემდეგ ეს ფერი შემოიტანოთ შიგნით. ფერის სიმკვეთრისთვის და უფრო პიგმენტაცია რო უკეთესად გამოჩნდეს, ამისათვის შეგვიძლია რამდენჯერმე გავაკეთოთ ეს სტეპი, ეს ნაბიჯი. ეხლა ვიღებ ოდნავ მუქ ყავისფერს და გადავატარებ გარე და ოდნავ შიდა კუთხეში. აუცილებელია რომ ფერი კარგად დაუბრუნდოთ და გარდამავალი ფერები იყოს. ეხლა დავუბრუნდები ისევ იგივე ღია ყავისფერს და გადავატარებ ოდნავ ზემოთ. ეხლა ვიღებ ყველაზე მუქ ყავისფერს და წავისვამ თვალის გარე ნაწილში. Smokey Eye-ის მთავარი პრინციპიც ის არის, რომ ფერები ერთმანეთში გადადიოდეს და ნელ-ნელა უფრო მუქდებოდეს, რაც გარეთ გადის და ღიავდებოდეს, რაც შიგნით შემოდის თვალი. ამიტომ მუქი ფერის ძირითადი კონცენტრირება გავაკეთოთ თვალის გარე ნაწილში. და გამოვიყვანოთ ეს ფერი. ეხლა ვიღოთ სუფთა ფუნჯი და გადავიტანოთ გარე ნაწილებში. და ფაქტობრივად გარედან დავბლენდოთ და მოვწმინდოთ ყველაფერი, რაც ზემოთ მოხდა. ეხლა ვიღებ წვრილ ფუნჯს და გარე ყავისფერი რაც არის, იმას წავისვამ თვალის ქვეშ. შემდეგ ავიღებ მეორე ყავისფერს, აი ამ ფერს. და მაგას ოდნავ წინ დავამატებ და თან პლუს გადავუსმევ წინა ფერსაც ქვემოთ. ახლა შემდეგი ნაბიჯი არის რომ წავისვათ ბრჭყვიალები. პირველ რიგში მე წავისმევ თეთრ ბრჭყვიალებს და ზემოდან გადავისმევ ვარდისფერს უფრო მეტად რომ ძინავდეს. და ამას გავაკეთებ თითით, იმიტომ რომ ყველაზე კარგად ბრჭყვიალები გამოიკვეთება, როდესაც ვისვამთ თითით. ეხლა ოდნავ მოვიწმინდოთ ფუნჯით, რომელსაც უსვია კონსილერი. და შემდეგ თითით გადავანაწილოთ, რომ არ იყოს მკვეთრი ხაზი. ეხლა ავიღებ ლაინერის ფუნჯს და თვალის შავი ჩრდილით გავიყვან უბრალოდ ლაინერის ხაზს. რაზეც შემდეგ უკვე გადავისმევთ ჩვეულებრივ ლაინერს. თუ თქვენ გირჩევნიათ ძალიან
ჩვეულებრივად და თავისუფლად შეგიძლიათ უბრალოდ თვალის ჭრდილის ლაინერის დატოვოთ. ეხლა უკვე წავისვენ თვალის ლაინერს. ძალიან ხილვად და საჭირო. ეცადეთ არ გააფუჭო. ეხლა უკვე ავიღებ ისევ ლაინერის ფუნჯს და შავ თვალის ჭრდილს და მოვიყვან კუთხესთან თვალის შევუერთებ ლაინერს და ოდნავ დავბლენდავ და შევამსუბუქებ ფაქტიურად ამ ლაინერსაც, რაც წავისვით თხევად ლაინერს. ოდნავ დავუმატებ თვალის ქვეშ მუქ ყავისფერს და შევუერთებ ლაინერს. ახლა უკვე შეგვიძლია წავისვათ თხევადი კონსილერი თვალის ქვეშ და მოვწმინოთ და გავასწოროთ ყველაფერი, რაც თვალის ქვეშ ჩამოიყარა. ოღონდ არ მიხვიდეთ ახლოს თვალის ქვედა წამწამის ხაზთან, იმიტომ რომ აქ უკვე გვისვია თვალის ჭრილი. უბრალოდ ახლოს მივიდეთ ამ ხაზთან და ისეთ ვართ. და ბოლოს თეთრ ჰაილაითერს წავისვებ წარბის ქვეშ. და შიდა კუთხეში თვალის. და ბოლო ნაბიჯერს ტუშის წასმა. ეს არის დასრულებული Smokey Eye. თუ მოგწონთ ესეთი სახის ვიდეოები, გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. დიდი მადლობა ყურებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.